Ivana Smith. Ilotso skolas grandegres შეგეციოთ აურიული ცივის მეთვა დააглოცოთ, მეთვა გაგახარო და გაგაზიაროს. არის ხარების ცხინვალე დღესასწაული და ის სიხარული, რომელიც დღესასწაულმა მოიტანა მერთაებებს თითოეულში თაბანის გულში შემოსული იყოს და უხაბასო გახარებულად გასწოროს. ჩვენ პავლემოცული ვარიგებს და მეუბნება, რომ მოუკლებელად ილოცვით, თუმცა გეწყინებით, მარადის გიხარობა. ქრისტიანი ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს გახარებული. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გქონდეს გლოვა ცოდვების და სინამდვილე, მაგრამ ეს მასაჟაშო ჩვენ დეპრესიაში ვიყოთ, რაღაცა მოუშული ვიყოთ, არამედ და გიხაროდეს, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, ჩვენ ის მოვიდა უფალი განკაცდა, გამოგვიხსნა და თავს ისე უყაროთ, რომ ჩვენ თავის კი არ გიყვარს ისე და ეს გადაგვშვენია, რომ შევიყაროთ უფალი და მადლიერი ვიყოთ და როცა ადამიანს მადლიერების ცნობა გქონდეს, მას ახლავს სიხარული, ხოლო უმადურებას ხონს მოხება მოუშულობა და უკმაყოფილება. და მიუხედავად იმისა, რომ იმდენი ცოდვა აქვს, უფალი მაინც პაცოცხლებს და დღეს ვიქენებს და ყველაფერი ის მოწყალება. ასევე ევანგელიური დღესასწაულიც არის უფლის უდიდესი მოწყალება. უფალი არის მარადიული, ჩვენთვის ღმერთი ყოველთვის ყველაზე გასაუბრება იყო, არის და იქნება. მან შექმნა სამყარო, სხილული სამყარო და წინამორბედი ვარიგებია ჩვენ რომ აუწყებენ, რომ უფალმა სამყარო აუცილებლობის გამო არ შექმნა. აუცილებლობა სასიშნავს, რომ სამყარო რომ არ იყოს ღმერთს არაფერი, ესე იგი მოაკვდება და სამყაროში არაფერი მომატებია უფალს. უფალმა შექმნა ეს სხილული სამყარო, იმიტომ რომ ქმნილებას გაეზიერებინა მისი სიდიადი და ივანე წმინდანი დამასკელი აუწყებს, რომ სიყვარულიდან გამომდინარე შეიქმნა სამყარო და შეიქმნა ადამიანი. თავის ხატად და მსგავსად შექმნა ღმერთმა ადამიანს. უფალმა შექმნა ანგელოზთა სამყარო, შექმნა სხილული სამყარო და ამ ერთობის ნაერთობა შექმნა ადამიანი. როდესაც ადამიანის სულით ზეციურ არსებებს ეზიარება, რადგან ჩვენი სული არის არამატერიული, არამატერიალური და ხოლო ჩვენი სხეული არის მიწიდან შექმნილი და ასე ვთქვა მიწის ელემენტებს. და დაგვადგინა სამოთხეში, მაგრამ იქიდან ჩვენც რომ გამოვიდეოდეთ ჩვენი ურჩობისა გამო. მარხვა და არ ვია ჩვენმა მშობლებმა და იქიდან უფალოცა პასუხს თხოვს, ისინი ისევ ღმერთს აბრალებენ თავის დანაშაულს და გამოდევნა სამოთხიდან ადამიანისა, დაიხშო სამოთხის კარები და მოთხინარე, ანუ ბრუნავი מחვილით ქერუბიმი დგა სამოთხის კართან და ყველა ადამიანი აბსოლუტურად მიდიოდა ჯოჯოხეთში გარდაცვალების შემდეგ. ძველი აღთქმის მართლების კი ჯოჯოხეთში მიდიოდნენ, ასევე იოანე ღვთისმსახურის კი ჯოჯოხეთში ჩავიდა და მოსამას თავი მოკვეთა ღირობა. და მთელი კაცობრიობა მოელოდა მხსნელს და უფალმა აუთხა ადამიანს, რომ მოვლინდებოდა მხსნელი სოფლისა, რომელიც დედაკაცისგან ნაშობი, რომელიც ესე იგი გველის თავს შემოსრავდა და ადამიანს გამოიხსნიდა შნაკის ტყვეობიდან და კვლავ გაახსნიდა სამოთხის კარებს. და აი სწორედ უფალმა გამოირჩია ყოვლადწმინდა ქალწული მარიამი, რომელიც აღთქმისამები იყო შთამომავალი აბრაამისა, ისააკისა, იაკობისა, იუდას შტოდან იყო იგი, ასევე დავითის შთამომავალი და სწორედ ყველა ამამამთავართან იყო აღთქმა უფლისა, რომ სწორედ მათი შთამომავლობიდან მოსულიყო ხსნელი, ასე უთხრა აბრაამს, შენ და მიკურთხებიან ყოველნი ტომნი ქვეყარისანი უფალმა. სწორედ აი ამ ხაზიდან უნდა მოსულიყო მესია. ასევე, როდესაც იაკობ ამამთავარი თავის 12 შვილს ლოცავს და ეს ლოცვა არის წინასწარმეტყველებითი და ამ 12 შვილიდან 12 ტორმია წარმომდგარი ებრაელებისა და სწორედ იუდას ეუბნება, რომ არ წაეწინა კვერთხი იუდას, არც არგანი ფეთდა შვილიდან მიდრემდე არ მოამისი მფლობელი და ეს ქნაური ხალხი. და ეს სწორედ წინასწარმეტყველება, რომ სწორედ მისგან მოსულიყო მესია და მაშინ როდესაც მისი შთამომავლები სამეფო კვერთხს დაკარგავდა და ესეც მოხდა ზუსტად, იმიტომ რომ როდესაც მას ხوار გაკასდა, უკვე დავითის შთამომავლები აღარ იყვნენ მეფეები, არამედ იდუმიელი ჰეროდე დიდი, რომელიც არ იყო დავითის შთამომავალი. და აი ქალწული მარიამი გამოირჩია უფალო. ჩვენს ქალწული მარიამი უშვილო შვილები, მშობლების ივაკიმე და ნაშვილი იყო, როგორც მოსასწავლებლად იშვა იგი, როცა იმართულა წმინდა ივაკიმე და ანამ და მათ აღუთქვეს უფალს, რომ თუ მათ შვილი მიეცემათ უფალს შესწირავდნენ და მართლაც 3 წლის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მიიყვანეს ტაძარში. და ის 15 წლამდე დარჩა ტაძარში. ეს იყო ებრაელების შეცვლილი ქალწულები 3 წლიდან 15 წლამდე ტაძარში ცხოვრობდნენ. ტაძარში ნიშნავს რას, რომ სოლომონის ტაძარს როგორც დღევანდელი სამურათმე კომპლექსები როა ლავრები, ხო, შუაში არის ტაძარი და გარშემო ახლავს შენობები. იქ იყო ერთი
შენობა სწორედ ქალწულთათვის განკუთვნილი, სადაც ცხოვრობდნენ ქალწულები, რომლებიც გადაღა მლოცვაში, მარხვაში და ხელსაქმეში იყვნენ. და სწორედ აი აქ მიყვარეს ყველასწორად ღვთისმშობელი და როცა 15 წელი უსრულდებოდა, მთავარმა უთხრა, რომ ჯულის მიხედვით უნდა დაეტოვებინა ტაძარი და გათხოვილიყო, რადგან ყველა ებრაელი ქალი ვალდებული იყო, რომ შეიქმნა ოჯახი, რადგან აღთქმული მესია სწორედ ებრაელებთან მოსულიყო და ხელი შეეწყო რათა ზეგი მესიის მოსვლისათვის. მაგრამ დედა ღვთისმშობელს გაუჩნდა სურვილი, რომ მთელი ცხოვრება იგი ქალწულად დარჩენილიყო და ეს აღთქმა დადუღეს წინაშე, რომ ის მთელი ცხოვრება ქალწული იყო. და ეს აზრი რომ გაუხილა მღვდელმთავარს, მღვდელმთავარი ჩავარდა საგონებელში, რადგან ერთი მხრივ მას რჯული ავალდებულებდა ქალწულის დაქორწინებას, მაგრამ მეორე მხრივ თუ კი ადამიანი რაიმე აღთქმას დადებს, საფრთხეს უნდა შესრულოს. და ეს რთული საკითხი ხალხს მიანდო და მოუწოდა უცოლო მამაკაცებს დავითის ტომიდან და იმ მამაკაცებს, რომელთაც ცოლი გარდაცვლილი ჰყავდათ, მათი ყვერთხები, ანუ ხელჯოხები შეიტანა ტაძარში, ამას გამოხსენს წმინდა იაკობ მოციქულის, იოსებ დამწინდელის ძე იყო პირველი ქორწინებიდან და მას იაკობის აპოტრიფი ქვია, ის სწორედ იქ არის გადმოცემული ეს უცხება, როგორ დაიწყება დედა ღვთისმშობელი. და შეიტანეს ეს ხელჯოხები, ილოცეს და განედლდა, ესე იგი იოსებ დამწინდელის ხელჯოხი. განედლდა რას ნიშნავს? ამ ხმელმა ხემი ხლორტები ამოიყარა და მეორე გადმოცემით წრედი დააჭდა მას ეს ხატებში არის გადმოცემული ეს მომენტი ასახული და ეს იყო ნიშანი, რომ სწორედ ესე იგი იოსები უნდა ყოფილიყო პატრონი მარიამის. მაგრამ იოსები უარობდა, იმიტომ რომ ის საკმაოდ 80 წელს იყო მიტანებული, ხოლო ქალწული მარიამ პატარა ბავშვი იყო და როგორ შეუდა შემდგარი იყო მათი ქორწინება, ჩვენ ხალხის დასაწინი გავხდებით. მაგრამ მღვდელმთავარმა უთხრა, რომ შენ ისარი ღვთის გამოცხადებული ნება და შენ თუ ამ ნებას შეეწინააღმდეგებ, დაიჯებ ისევე როგორც დაიცანდნენ დათანი და აბირონი. ყორე ჩვენთვის რომ ისინი წინააღმდნენ, როცა ებრაელები გამოყავდა მოსეს ეგვიპტის ტყვეობიდან, ისინი წინააღმდნენ, რომ შენ ჯგუფსაც ვიდაგვადგინა მოსეს დააღოს და მიწა გასყდა თავის ოჯახებიან და ისინი ფესკერში ჩაიტანა. და ამის გახსენებაზე შეშინდა ესე იგი იოსები და დაემორჩილა უფლის ნებას. და როცა დაწინდული, ანიშნული ცხოვრობდა დედა ღვთისმშობელი იოსების სახლში და ჩვენც რომ დაწინდულები ერთად ცხოვრობდნენ, მაგრამ ერთმანეთთან არ არის შეხება ქონდათ და ის ერთ-ერთი გადმოცემით კითხულობდა ისაია წინასწარმეტყველის წიგნს, სადაც დაუწყები იყო მესიის მოსვლის შესახებ და იქ წერია ასეთ სიტყვები: აჰა, ქალწული მიუდგენს და შვაზე და უწოდიან მის სახელი ემანუელ, რომელსაც თარგმანები ჩვენთანაა ღმერთი. და ევედრებოდა და შენატყოდა ამ ქალწულს და ევედრებოდა პოსომარი დამდგარიყო ჟამი ხსნისა. და მართლაც აი ამ დროს სწორედ მასთან წარდგება მთავარანგელოზი გაბრიელი და ეუბნება შემდეგ სიტყვებს: გიხაროდე უნადლებულო, უფალი შენთან აქ კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი უცისზე შენისი. ამ საქმემა მოკითხა, რა თქმა უნდა, შეაძრწუნა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და მთავარანგელოზი გაბრიელი ახალებს დაეუბნება, რომ ესე იგი სწორედ ის ესე იგი შობს ძეს და ესე იგი სკემაპსტელი და ქალწული მარიამი ეუბნება, რომ როგორ იქნება ეს, რომ მე მამაკაცი არა ვიცი. ქალწული მარიამი მიუთითებს იმ აღთქმაზე, რომ მან დადო ქალწულების აღთქმა. ხოლო მთავარანგელოზი ეუბნება, რომ სული წმინდა იმოვიდეს შენზე და ძალი მაღალი საიქი ფარვიდეს შენ და შობისა წმინდა ეწოდოს. და ქალწული მარიამი მიუგებს, რომ აჰა, მქევალი ღვთისა, მეკავნებისა ის თვისა შენსა და აი ამ დროს დატოვა იმ მთავარანგელოზმა გაბრიელმა და აი ამ დროს მოხდა განკაცება უფლისა. სწორედ აი ამ დროს დედა ღვთისმშობლის წიაღში სხეულში ძე ღმერთმა მიიღო ადამიანური ბუნება. ეს არის რა თქმა უნდა უდიდესი საიდუმლო, რომლის შესახებაც წარმოგიდგენთ მახარებელმა დაიდუმა და ანგელოზმა დაიდუმა. თუ როგორ დასვა ეს კითხვა ქალწულმა მარიამმა, ის ამ როგორ ამ კითხვით იგი მას უნდა გარკვეულიყო იმაში, რომ მას ქალწულის საფრთხე დადებდა, როგორ შობდა ქალწული. და აი სწორედ ეუბნება მას ანგელოზი, რომ სული წმინდა იმოვიდეს შენ და ძალი მაღალი საიქი ფარვიდეს შენ. და სწორედ აქ მოწყვეტა სამის მოქმედება, სული წმინდა არის ღმერთი, ძალი ქვეშ მოიაზრება მამა ღმერთი, ხოლო ძე ღმერთი და მაღლისას ქვეშ მოიაზრება მამა ღმერთი. და როგორც პირველ ადამიანს რა ყავდა დედმამა, ადამს ყავდა დედმამა, რა უფლისთვის რაიმე არის შეუძლებელი? სწორედ ადამიანის სხეული მიწისაგან ვიცი ჩვენ ამოზერწავდა და შთაბერა მას სული. ხო, ასევე გაუჭირდებოდა ღმერთს, რომ თავისი სხეული შეექმნა ქალწული მარიამის სხეულში, ძლიერ მამაკაცზე, რა თქმა უნდა არა. და
სწორედ ეს აღესრულა აი ამ დროს. როცა მან განაცხადა სიტყვა რომ აჰა მხევარებს, აი ამ დროს მოხდა სწორედ ესე იგი განკაცება ღვთის. ამ დროს უკვე ქალწულ მარიამის სხეულში მიიღო კაცური ადამიანური ბუნება. ისეთივე სხეული, ისეთივე ბუნება, როგორც თორჩით დაკას გაგაჩნია, ოღონდ ცოდვის გარეშე. თვინიერ ცოდვის. რა მდგომარეობაში ცოდვამ ჩაღდო ადამიანური ბუნება, აი ისეთი მიიღო, ესე იგი ღმერთმა. რომ ეხლა ჩვენ როგორც სხეულიც გვაქვს, ეს არ არის ნორმალური ყოფა ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთმა ასეთად არ შექმნა, ჩვენ დავები შექმნა ხორცითაც ღმერთმა. არ ეკარებოდა ადამიანს არც ნეულება, არც ტკივილი. ეს ყველაფერი ცოდვამ მოიტანა. აი ცოდვის ნამიზეზა, რაც ცოდვამ როგორ მდგომარეობაში ჩაღდო ადამიანური ბუნება, ისეთი სხეული მიიღო, როგორც ცოდვის გარეშე ღმერთმა ქალწული მარიამისგან. და იმიტომაც ჩვენ ეს არის საეკლესიო კანონი, რომ ყველა ტაძარში გამოისახება აღსავლის კარებზე ხარების ხატი. რატო გამოისახება? მაინც და მაინც აღსავლის კარებზე ეს ხატი. იმიტომ რომ ეს კარი განასახიერებს სამოთხის კარს. და სწორედ სამოთხის კარის გაღებას დასაბამი დაუდო ხარება. იმიტომ რომ ხარების დღესასწაულზე უკვე ღმერთი განკაცდა, ის იმყოფება უკვე ქალწული მარიამის სხეულში. იმიტომაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ღვთის მშობელი ეწოდება. აი როცა ის მერი ელისაბედთან მიდის, იქ ელისაბედი ნაცრისებიძე და ასე სიტყვებს ეუბნება, რომ ვინ გამხადა მე იმის ღირსი, რომ ჩემი უფლის დედა ჩემთან მოსულიყო. უფლის დედად ხადის ხმა, იმიტომ რომ ამ დროს კი არ დაიწყო ზეღმერთმა არსებობა. ყოვლადწმინდა სამბარი მარადიული დაუსაბამო და დაუსრულებელი, მაგრამ დროში მოხდა განკაცება. მაგრამ ეს ადამიანური სკოლა არ ქონია ზეღმერთს. დროში მიიღო სწორედ 2025 წლის წინ ქალწული მარიამისაგან სწორედ ჩვენარი სხეული ზეღმერთი. და იმიტომაც ხარების ხატზე დედა ღვთისმშობელი თავს დართვა რა არის. ჩვენ აღარ ვცოდით რა არის დართვა და ძველად როგორ ხდებოდა ძაფის შექმნა, ხო, მატყლიდან ხდებოდა დართვა, სათავი მოწყობილობა იყო, რომელიც ტრიალებდა და მატყლს ხდებოდა და გამოდიოდა ძაფი. ეს სათავი მოწყობილობა სწორედ დახატული, გამოსახული ხარების ხაზზე. რატო? იმიტომ რომ სწორედ წმინდა მამათა განმარტებით, აი ხარების დროს განაცხადა დედა ღვთისა მაღალ მხევალებისა, ზეღმერთმა მოიქცოვა თავისი სხეული დედა ღვთისმშობლის წიაღში. და აი ამ სწორედ იმიტომ არის ეს საქსოვის საშუალება, ძაფის შესაქმნის საშუალება გამოსახული ხარების ხაზზე. შეიქმნა თავისი სხეული. და სწორედ აი ამ სხეულით იშვა, ამ სხეულით გავლო 33 წელი ფალმა დედამიწაზე, ამ სხეულით გაეკრა ჯვარზე ამ ადამიანური ბუნებით და განიცადა სიკვდილი და განახარვა სიკვდილი. თავიდან ადამიანის სულით ჯოჯოხეთში, იქიდან გამოიხსნა მართავნი და იქადა გადაგელის მისი რწმენა ისინი და მესამე დღეს აღდგა და ეს ადამიანური ბუნება მე-40 დღეს ფალმა აღამაღლა ღვთაებრივ საპატიჟს და აი ამ ადამიანური ბუნებით იხილება იგი მომავალი ზეცით მეორე მოსვლის ჟამს, როცა დადგება სამყაროს აღსასრული, ყველა ადამიანი ხილავს ფალს იესო ქრისტეს ამ ადამიანური ბუნებით მომავალს განსჯაც ყოველთა და სწორედ ეს ადამიანი სისხლი და ხორცი მისი სისხლი და ხორცი გვეძლევა ჩვენ ყოველ კვირად დღეს და ყოველ დღესასწაულზე საღოსვეთ სამთო ლიტურგიას ევქარისტიას და ამ სხეულს ეზიარება ყველა მორწმუნე ქრისტიანი. ამიტომ ეს არის უდიდესი დღესასწაული ხარება, როდესაც უკვე ადამიანთა გამოხსნა დაიწყო. ამ დროს მოვიდა უკვე უფალი ჩვენი ხსისათვის. ეს არის უდიდესი საიდუმლო და ყოვლადწმინდა ქალწული მარიამი რუსად დღემდე იყო ქალწული, რუსად დღების შემდეგაც იყო ქალწული და შობის შემდეგაც იყო ქალწული. და სწორედ იმიტომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატებზე გამოისახება სამი ვარსკვლავი შუბლზე და ხრებზე. ეს ნიშნავს მარადის ქალწულობას და ეს არის ნიშანი სწორედ მარადის ქალწულობისა. რომ კი არის მარადის ქალწული და არც მისი აღქმა არ დარღვეულა ქალწულებისა და ასევე მანშვა ნიენ მამაკაცისა უფალი ჩვენი იესო ქრისტე მოცილად იშვა სწორედ და ღვთისმშობლისაგან. და იმიტომ ეწოდება ღვთისმშობელი. გილოცავთ ყველას თვალის დღეს ერთმა გაგახაროთ მეთქვა დაგლოცოთ და ის სიხარულო მიმას რომელიც მოიტანა უფალმა ჩვენ გულებში შემოსული უფალმა ჩვენთვის შემოყარგება ყველაფერი გააკეთა ის მოვიდა შეძლოს ყველაერთ გამოიხსნა ადამიანი რომელიც ჯელობენ რა თქმა უნდა შეიძლება მაგრამ აი ასე ინება უფალმა თავის პატივსანი სისხლით გამოიხსენით და ამ კონჩენის გადარჩენია რომ მისი ცნებები დაუშვათ უერთგულოთ უფალს ის წმინდა ცნებებში იმიტომ რომ წმინდა საქმის გარეშე მკვდარია მართლა უნდა ყოფილიყო უფალს უფალ და გავაკეთოთ რომ ეს სულები ამიტომ შევიყვაროთ სულ და გულით უფალი და ვიმსახუროთ და გავიაროთ ის გზა, მან გახსნა სამოთხის კარები და ეს ყველა ადამიანს შეუძლია წქონდეს. დაიმკვიდროს ამზადებული სასურველი, თუ იქნება ერთგული უფლისა და მერთმა მოქცეთ ერთგულება, მერთმა მოქცეთ სიხარული და დღევანდელი დღის სიხარული მოფენილი იყოს სრულიად სოფლიოში და მერთმა გახარებული გამქონდა სულიად.
არაკლისი არის?